მაესტროს ქონების დაყადაღების შესახებ სასამართლოს გადაწყვეტილებები დაუსაბუთებელი და წინააღმდეგობრივია. ამასთან სტუდია მაესტროს არ მიეცა დაცვის უფლების სრულყოფილად განხორციელების საშუალება, ნათქვამია საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მიერ დღეს გამოქვეყნებულ დოკუმენტში. დასკვნაში წერია, რომ ქონების დაყადაღება მაესტროს საკუთრების უფლებაში არალეგიტიმურად ჩარევა. იურისტები იმასაც ამბობენ, რომ გლობალ კონტაქტ კონსალტინგს და შეპეს სტუდია მაესტროს მიმდინარე სისხლის სამართლის საქმეში სამართლებრივი სტატუსი არ აქვთ, რის გამოც მათ გამოძიების მიმდინარეობის შესახებ ინფორმაციაზე ხელი არ მიუწოდებათ. საია-ში აცხადება, რომ ანტენების დაყადაღებასთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილება ეწინააღმდეგება ქვეყნის კანონმდებლობას, ილახება გამოხატვის თავისუფლება, რაც უარყოფითად აისახება მედიისა და წინასაარჩევნო გარემოზე. დაყადაღებულია გავრცელებული ინფორმაციით 68000-ზე მეტი ანტენა, მაშინ როდესაც სათანადო დასაბუთება დაუშვათ, შეიძლება ისინი აპირებდნენ თუ არა დანაშაულის ჩადენას, უშუალოდ მიმართული იყო თუ არა დანაშაულის ჩასადენად, იყო თუ არა ქონება კორუფციული, ამ კითხვებზე პასუხი ოფიციალურ განცხადებებში, ოფიციალურ დოკუმენტებში არ არსებობს, რაც მიგვაჩნია, რომ არის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა და ერთგვარად ეწინააღმდეგება საქართველოს კანონმდებლობას.